გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა #საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მალხაზ რეხვიაშვილი. მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ #ებს. გაცემის პირველ ნაწილს დღეს სრულიად დაუთმობთ საერთაშორისო არენაზე მიმდინარე მოვლენებს. ამ თემაზე დღეს ორი სტუმარი გვეყოლება: შოთა პაპავა, ფილოლოგი და საერთაშორისო ურთიერთობების ბაკალავრი და ზურა ბატიაშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის მიერ მომზადებულ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ნათია ქარჩილაძე მიუსაფარი ცხოველების მოხალისე მომვლელებს ესტუმრა. ერთად ავაშენოთ კერა სოციალურ ქსელში წამოწყებული კამპანია, რომლის მიზანიც მიუსაფარი ცხოველებისთვის სახლების აშენებაა. ჩვენ ნახავთ ამ ვიდეოსაც, ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ Facebook-ის გვერდზე, სადაც შეგიძლიათ მოგვწეროთ თქვენი მოსაზრებები დღევანდელ #ებთან დაკავშირებით და თქვენთვის საინტერესო სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც. მოდით დავიწყოთ მახას პირველი თემა. გუშინ გვიან ღამით ირანის მხრიდან ერაყში მდებარე ამერიკული სამხედრო ბაზა დაიბომბა. ოფიციალური ინფორმაციით დაბომბვას მსხვერპლი არ მოჰყოლია, ვინაიდან განგაშის შემდეგ ამერიკელებმა სამხედროებმა თავშესაფრებში ეგრეთ წოდებულ ბუნკერებში ჩასვლა მოასწრეს. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია უარყო ოფიციალურმა ბაღდათმაც. გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებს მოვლენების უსაფრთხოების ასპექტს განვიხილავთ. რა განვითარება შეიძლება მოხდეს ირანის ქმედებას, რა პოზიცია შეიძლება დაიჭიროს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიმდინარე მოვლენების საპასუხოდ და რამდენად რეალურია ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტის შემდგომი დეესკალაცია და რა პოზიცია უნდა დაიჭიროს ქართულმა მხარემ. ზურა ბატიაშვილი, რონდელის ფონდის მკვლევარი გვერდდება. გამარჯობა ბატონო ზურა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა ბატონო ზურა. მოგესალმებით, მოგესალმებით. ბატონო ზურა, საუბარი დაიწყოთ ბუნებრივია, ჩვენ შესავალი გავაკეთეთ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, ასევე ახლო აღმოსავლეთზე გვექნება საუბარი. პირველი რაც იყო ყველაზე მწვავე განცხადებები და თამამი განცხადებები, ეს იყო ირანის სულიერი ლიდერის აიათოლა ხამენეიმ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს სილა გავაწანითო ესეთი ფორმულირებით გააცელა. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ჩანიშნული ბრიფინგი თეთრ სახლში გადაიდო და ჩვენთან ახლა მოსაღამოვდა ამერიკა ში თენდება და ყველანი ელოდება ტრამპის განცხადებას. რა ნაბიჯ გადადგამს შტატების პრეზიდენტი, რას უნდა ველოდოთ მისგან, როგორი იქნება მისი რეაქცია და რაზე გააკეთებს აქცენტებს თქვენი აზრით? მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენები ვითარდება ახლო აღმოსავლეთში, ისეთი გაზაფხული ფონია, რომელიც არ ყოფილა უკვე აცლეულებია. ორივე მხარე ცდილობს სახის შენარჩუნებას და ის წარმოჩენს, რომ უკან არიგებს და სწორედ ეს არის. ეს დგას ირანის მიერ დახორცებული შეტევის უკან. ერთ საათში იქნება ტრამპის პრესკონფერენცია. დიდი ალბათობით ტრამპი აქცენტს გააკეთებს ყოველ შემთხვევაში მისი ქმედებებიდან ასე ჩანს, რომ აქცენტს გააკეთებს მშვიდობაზე, თუმცა ეს მშვიდობა არ იქნება 100%-იანი მშვიდობა. აქ აუცილებლად იქნება ისეთ ირანს ეს ეწოლის სხვადასხვა მექანიზმები. ეს შეიძლება გამოიხატოს როგორც ეკონომიკურ სანქციების გაძლიერებით, ასევე რეგიონში სხვადასხვა მიმართულებით შეტევების განხორციელებაზე. იქნება ეს სირია, ერაყი თუ სხვა წერტილები, რომელიც ირანის ინტერესებისთვის მნიშვნელოვანი ადგილებია. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს კონფლიქტი, რაც არის რეგიონში, სხვადასხვა ინტენსივობა აქვს სხვადასხვა დროს და ჩვენ მქონდა წინასწრები დაბალ ინტენსივობის კონფლიქტი ამ მხარეს შორის. ეხლა ეს მომატებულია, სავარაუდოდ თავად დეესკალაციისკენ, თუმცა ეს დეესკალაცია ნამდვილად არ ნიშნავს პრობლემის მოგვარებას და სრულ მშვიდობის ჩამოდებას. პრობლემები შეიძლება იმიტომ რომ ქვეყნები და მათ ინტერესები არსად არ გამხსალავს და ასე გაწასულა, შესაბამისად უნდა ველოდოთ სამწუხარო დროში გაწევას. ოღონდ იქნება ესკალაციისა და დეესკალაციის მომენტები ექნება ამ დაძაბულობას. ბატონო ზურა, ჩვენ დღეს ბევრი სხვადასხვა მოსაზრება წავიკითხეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობა ახლო აღმოსავლეთში, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაინც იყო მოსაზრება, რომ თქვენც ახსენეთ, რომ ირანის შეტევა უფრო არის რაღაც სახის შენარჩუნების მცდელობა, ხო? მაგრამ ამავდროულად ბევრი საუბარი მიდის ახლო აღმოსავლეთში ძალთა გადანაწილების შესახებ, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ ვიცით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სამხედრო თვალსაზრისით არის გაცილებით ძლიერი სახელმწიფო ვიდრე ირანი, მაგრამ უშუალოდ რეგიონში სხვანაირი სურათია. რამდენად ხედავთ მზაობას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რომ საჭიროების შემთხვევაში აი ეს ძალა, რომელიც მას აქვს, გამოიყენოს
რეგიონში საკუთარი ინტერესების დასაცავად, იმიტომ რომ ეს ტრამპმაც დაგვაბნია ხალი ხან იზოლაციონიზმსაცობა, ხან სოფლიოს პოლიციელია, დავიბენით მოკლედ რიგითი მოქალაქეები. საქმე იმაშია, რომ ამერიკაში რამოდენიმე ადგილი, სადაც საგარეო პოლიტიკური განწყობილების მიღება ხდება და ხშირ შემთხვევაში მათი ინტერესები და მათი პრიორიტეტები ერთმანეთისგან განსხვავდება და ამიტომ ხშირად საუბარია ხოლმე იმაზე, რომ ელია ამერიკული საგარეო პოლიტიკის აღება რეალურად იქ არის რამოდენიმე ადგილი, სადაც ამერიკის საგარეო პოლიტიკის შემუშავება ხდება. ეს არის თეთრი სახლის ან პრეზიდენტის ადმინისტრაციის გარდა, ეს არის კონგრესი, თავის წარმომადგენლობის პალატა და ასე სენატის, იქ არის პენტაგონი, სამხედრო მაქს სხვა გარკვეულ საკითხებს განსხვავებული ხედვები აქვს ხოლმე. ეს არის სახელმწიფო დივანი, ანუ საგარეო საქმეთა მინისტრი და სამინისტრო და ეს არის უშიშროების საბჭო. ამიტომ ხშირად იწვევს ხოლმე ეს გარკვეულ ერთმანეთში დისონანს მათი თქვა სხვადასხვა უცხოების განცხადებით. თუმცა რეალურად საქმე გვაქვს ახლა აღმოსავლეთში იმასთან, რომ ამერიკის პოზიციები, მათ შორის განსაკუთრებით სამხედრო პოზიციები ძლიერდება და ცოცხალი ძალის და ტექნიკის გადასროლა რეგიონში დამატებითი, სწორედ ამას მიანიშნებს. ქუეითშია დამატებითი ძალები გადასროლილი, ერაყშია დამატებითი ძალები გადასროლილი და რაც ასე ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ რეგიონისთვის, სირიაში დაბრუნდნენ ამერიკელები და როგორც ჩანს საკმაოდ ძლიერი და ის არის რა ქვია კოლონა, რომელიც შევიდა 100 სამხედრო ავტომობილისგან შემდგარ კოლონა შევიდა, ასევე აქ ხდება სტრატეგიული ბომბდამშენების გადასრულა, ანუ საკმაოდ დიდი ძალის მობილიზება ხდება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ძალა არ არის საფრანგეთში იმისთვის, რომ სრულ მასშტაბიანი სახმელეთო შეტევა დაიწყოს ირანზე. თუ კონფლიქტის ესკალაციისკენ წავიდა სიტუაცია, დიდი ალბათობით ეს იქნება წერტილოვანი გარტყმები ირანისთვის საიცოცხლო მნიშვნელობის ადგილებზე. Ну, რა თქმა უნდა, ამას მოყვება ის, რომ ირანი შეეცდება წინააღმდეგობის გაწევას და ეს წინააღმდეგობა არ იქნება სულთი წინააღმდეგობა, ეს არ იქნება ერაყის ან სირიის მსგავსი. ირანი რეგიონის პარტნიორების პროგრამ განსხვავებით ძლიერი სახელმწიფო არის და მას დიდი ტრადიციები გააჩნია სახელმწიფოებრიობის და ასევე დიდი ქსელი აქვს რეგიონში საკუთარი მოხრეებისა, ასევე მოხრეებს შეუძლია რეგიონში ჩართონ ამ სიტუაციაში, ასევე შეუძლია გამოიყენოს სპარსეთის ყურის გადაკეთება ან ტანკერებზე მიიტანოს ნავთობი დატვირთულ ტანკერებზე მიიტანოს შეტევა, რითაც მსოფლიო ბაზარზე ისედაც გაზრდის ნავთობის ფასს, კიდევ უფრო გაზრდის და ამით შეეცდება დაარტყას ამერიკის ეკონომიკას. დღეს მსოფლიო ბაზარზე 5% არის მომატებული ნავთობის ფასი. ესკალაციის შემთხვევაში კი მოსალოდნელია, რომ გაცილებით მეტი იქნება ეს ციფრი. ბატონოზურა, ჩვენ დღეს ვეცნობოდით ამერიკული მედიის გამოხმაურებას ამ საკითხთან დაკავშირებით და ერთ-ერთი საინტერესო საკითხი არის CNN-ზე ქრის კუომოსთან იყო სტუმრად რესპუბლიკელების ერთ-ერთი კონგრესმენი, წარმომადგენელთა პალატის წევრი მაიკ როჯერსი, რომელსაც ჟურნალისტი ეკითხებოდა ძალის გამოყენების ავტორიზაციაზე კონგრესის მხრიდან. ანუ ამერიკის კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს სჭირდება ძალის გამოყენებაზე კონგრესის თანხმობა, რეზოლუცია და ის ოპერაციები, რომლებიც ახლა ტარდება ტრამპის ადმინისტრაციის მხრიდან, ეფუძნება 911-ის მეორე კონგრესის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. ანუ ახალი ავტორიზაცია არც ობამასთვის, არც ტრამპისთვის არ მიუცია კონგრესს ძალის გამოყენებას. აი ამ წინასაარჩევნო პერიოდში, რომელიც დაწყებულია ახლა ამერიკაში, ძალიან აქტიურ ფაზაშია შესული. რამდენად ექნება დიდი გავლენა აი მსგავს შიდა პოლიტიკურ საკითხებს იმაზე, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამერიკის ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი, რომელიც თავის კამპანია ჯერ არ დაუწყია ტრამპს? რა თქმა უნდა, ამერიკაში და პოლიტიკური სიტუაცია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საგარეო პოლიტიკისთვის და ზოგადად საგარეო პოლიტიკა და მისი ერთგვარი საგარეო პოლიტიკა არის მისი საშინაო პოლიტიკის გაგრძელება. მართალს ბრძანებთ, არჩევნები ახლოვდება და ყველაფერს უკვე ოქროს ფასი ედება, ნებისმიერ სიტყვას, ნებისმიერ მედებას. ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ, რომ რაც უფრო პირველ ნობელი პირველი გახდება თქვათ ირანის თემა, მით უფრო შეიძლება მკაცრი გახდეს და ხისტი გახდეს ტრამპის პოზიცია ირანთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როდესაც ცნობილი ფაქტია, როდესაც საერთო მტერი არის ერს როგორც ეს ითვევია ხოლმე საერთო პრესინდავდე
შეკრა და მობილიზება ერთი ლიდერის გარშემო. ვნახოთ წინ მთელი ერთი წელია წინა საარჩევნო რა საკითხები იქნება. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება ირანი. მუდმივად იქნება იმ მსჯელობა, რომ პრეზიდენტს ჰქონდა თუ არ ჰქონდა უფლება ძალის გამოყენების, თუმცა ეს მსჯელობა შორს ვერ წაგვეყვა ასეთი პრობლემები. რეალურად არის სიტუაცია შექმნილი, რომელიც ტრამპმა მაგალითად იგივე გენერალ სოლეიმანის ლიკვიდაციის დროს გამოიყენა, რა თქმა უნდა პირველი შემთხვევა არ არის. მაყურებელს ემახსოვრება, რომ იგივე თქვა მოხდა თავის დროზე, იგივე ტრამპმა გამოიყენა გასულ წელს მსგავსი უფლება და რაანადურა დაეშვა, ანუ ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს ლიდერის ასე ვთქვათ, დასაუნდებელ ყოფათ, ძალად ის დასაუნდებელ ყოფათ და ასევე მოხდა ადრე თავის დროზე ალ-ქაიდას ლიდერების განმეორებით დროს. ანუ ასეთი გამოყენებას ამერ პრეზიდენტები ზოგადად რომ მიმართავენ. ეხ აი აუცილებლად კითხოთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ, ვთქვათ ამ აქტორებში ჩვენ ჩამოთვალეთ ძალების კონცენტრაციის შესახებ, ვისაუბრეთ პარტნიორების კონცენტრაციის შესახებ და ასევე ვთქვათ რეგიონში საკუთარი წარმომადგენლობით რუსეთის ფედერაციაც არის. ჩვენ უნდა გავიხსნათ აუცილებლად ისიც, რომ პუტინი ჩავიდა სირიაში და როგორც ჩვენ ნახეთ, მას დაგეგმილი ჰქონდა მოკლედ ერთი დღით შემდეგ თურქეთშიც ვიზიტი, თუმცა ერთი დღით გადმოდო, როგორც ვიცით, თუმცა მიუხედავად აი ამ ფონზე ვთქვათ ესეთი თამამი და რაღაც კონკრეტული განცხადებები რუსეთის ფედერაციის მხრიდან თუნდაც პუტინის მხრიდან არის მის აი ამგვარი პოზიციონირება ჯერ სირიაში ჩასვლა, შემდეგ უკვე იქ თურქეთშიც გადასვლა და ესეთი სიჩუმე, რაზე შეიძლება რომ მოგვასწავლებდეს ჩვენ რუსეთის პოზიცია, რა შეიძლება იყოს ამ ვითარებაში და რას გააკეთებს ის? რეალურად რუსეთს ინა პლანზე არ ჩანს მართლაც, თუმცა ის ჩუმად არ არის ის საკმაოდ აქტიური და ერთ-ერთი წახესებები ირანის სწორედ რუსეთი არის. მას აწყობს ის სიტუაცია, რომელიც ახლა აღმოსავლეთში შეიქმნა და იქნება და ცდილობს რომ აქედან მაქსიმალური თქვა სარგებელი ნახოს. პირველ რიგში ეს არის ის, რომ თქვა საკუთარი თავი წარმოაჩინოს, თითქოს შვიდობის ყოფილი არის და თითქოს სხვა ქვეყნები ვიან და იგი შვიდობის მომხრეა და რეალურად ქედავთ სირიაში. რათა დიდი ტრაგედია დაპირდა მათ შორის ქალებისა და ბავშვების განადგურებას, რუსეთის კისერზე არის, ოდესაც ათეულ ათასობით შვიდობიანი მოქალაქე დახოცეს, გამორჩეულა სპესისა, ასაკისა და ასე შემდეგ. მართავს ძალიან ერთი დღით ადრე იყო გამწავება პრეზიდენტისა თურქეთის მიმართულებით. ცხადია, მას ჰქონდა წინწრები ინფორმაცია თუ რას აპირებდა ირანი იმ ამას და შეეცადა რომ იმ სიტუაციიდან დაესწრო და არ ყოფილიყო მოვლენათა ეპიცენტრში, ეს მანიშნებელი იყო იმისა, რომ ირანი რაღაცას აპირებდა აუცილებლად. ირანი თურქეთს იმიტომ ბოლოში რუსეთს იმიტომაც აწყობს კიდევ ეს სიტუაცია, რომ იგივე ნავთობის ფასის მომატებასთან დაკავშირებით მსოფლიო ბაზარზე რუსეთს მოგესალმება საკუთარი ბიუჯეტი ნაწილი სწორედ ავსებს ნავთობიდან შემოყავლის წყალობით. გაესწრება შემოსავალი ბიუჯეტში, რომელიც ბევრ სირთულეს განიცდის დღეს რუსეთის ეკონომიკა, დამატებით ვალუტო თქვათ საშუალებების მიზიდვის საშუალება იქნება რუსეთისთვის. თუ კიდე მოხდა უფრო მეტი ეს კალაციდან, კიდე უფრო გაიზრდება ნავთობის ფასი და რუსეთი შესაბამისად როგორც მიმდინარე და ამითაც ნახავს ამერიკას. ანუ გლობალური ჩვენ ბატონო ზურა წინა ეთერში ორშაბათსაც ვისაუბრეთ ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენებზე და მაშინ ვსაუბრობდით იმაზე, რომ ირანი მოერიდებოდა რაღაცა კონვენციურ ბრძოლაში, სულ მასშტაბიან ბრძოლაზე გადასვლას და უფრო რაღაც პროქსი ძალებს, როგორც დავითმა გამოიყენა, პროქსი არაფორმალური, ხო, ან სხვა ხერხებს მიმართავდა მოკლედ სურშურის საძიებლად და ჩვენ ნახეთ, რომ გუშინ იმ დროს, როდესაც მიდიოდა ამერიკული ბაზის დაბომბვა, მოკავშირეების ბაზის დაბომბვა, თან ჩამოვარდა ერთ-ერთი თვითფრინავი, სამოქალაქო თვითფრინავი და დაიღუპა უამრავი ადამიანი, 180-მდე ადამიანი. და ამის გამოძიების ფარგლებში თვითფრინავის წარმოებელი კომპანია Boeing-ი ითხოვს შავი ყუთის გადაცემას და არაძლევენ. ხედავთ თუ არა რაიმე კვალს, იმიტომ რომ გვაქვს ესეთი გამოცდილება, რომ რუსეთი და მის ორბიტაზე მყოფი ქვეყნები იყენებენ ხოლმე ამ მეთოდს. ხედავთ თუ არა კვალს, რომ ირანს შეიძლება
მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო და რაღაცა ირანის ხელი იმალებოდეს უკრაინული თვითმფრინავის ჩამოვარდნის უკან. შეიძლება იყოს არა გამიზნული არამედ შემთხვევით მომხდარი რაკეტა, რეალურად ვერაფერს ვერ მიდგენს, სანამ მკითხებულები აღვეხდება, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ვიცი, რას წარმოადგენს მოძველებული რუსული იარაღი, მათ შორის საჰაერო თავდაცვის, რომელიც არაერთხელ მსგავს სიტუაციაში მოხდა, როგორც სამოქალაქო თვითმფრინავი ჩამოუგდია სამოქალაქო ამ რუსული იარაღი. შესაძლოა მსგავსი სიტუაცია იქნებოდეს, იმიტომ რომ საკმაოდ საერთოდ ისმის, რატომ არ უნდა ოსკურდეს შავი ხუთის გადაცემა. ყოველ შემთხვევაში, დრომდელ სამყაროში, დრომდელ მსოფლიოში ასეთ საკითხები არ და ვერ დაიმალება. ეს არ არის სისტემა, რომელიც შეიძლება მიაჩუმათო ან არავის ახსოვდეს. მიუხედავად იმისა, რომ ეს თვითმფრინავი შეიძლება თავიდან გამოაცხადოს, რომ ტექნიკური გამომართლობა იყო, შემდეგ ეს რომ ეს არაოფიციალური განცხადება ტექნიკური გამომართლობის შესახებ. ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ არ დაიმალება ვერ დაიმალება სიმართლე. დიახ, ბატონო ზურა, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი ანალიზისთვის, ასევე ძალიან საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. სანამ დაგემშვიდობთ ბატონო ზურა, ერთი კითხვა უნდა მოვასწრო აუცილებლად. თბილისის პოზიცია რა შეიძლება იყოს? ან ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამ რეგიონულ გაწამაციაში შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან დაიძაბა მათ შორის ქართული საზოგადოებაც მიმდინარე მოვლენების პარალელურად. რა მოვიმოქმედოთ უნდა? პირველ რიგში ჩემი აზრით აუცილებელია ავამუშავოთ ის მექანიზმი, რომელიც ქვეყანას გააჩნია და რომელსაც ვთქვია ეროვნული მშვიდობის საბჭო და საბჭოს აპარატი. შესამუშავებელი არის საფრთხეების შეფასების დოკუმენტი, რომელიც ბოლოს 2015 წელს განახლდა, თუმცა მას შემდეგ უკვე გავიდა 5 წელი და მოძველდა იქ არსებული ასე ვთქვათ, საფრთხეები და გამოწვევები. ეს ძალიან დოკუმენტი არ არის. იქ გაწერილი საფრთხეების შესაბამისად ყველაზე მაღალი ალბათობა, რომელიც არის და გამოთვლა ამისი აღმოჩნდათ ხერხდება. ამ საფრთხეებთან მიმართებაში შესამუშავებელია წინასწარ მოქმედებათა გეგმა. შესაბამისად, ბოლო წამს არ უნდა დავიწყოთ ხოლმე იმაზე ფიქრი, რა საფრთხეი ყოველ შეიძლება და როგორ გავუკლავდეთ მას. ეს ყველაფერი ნორმალურ ქვეყნებს გაწერილია წინასწარ და ეს გეგმებიდეთ, თუ ამა თუ იმ კრიზისულ სიტუაციაში როგორ შეიძლება ქვეყანა იმართოთ და როგორ გამოკლავდეს არსებულ სირთულეებს. შესაბამისად, პირველ რიგში ესაა გასაკეთებელი, რომ საქართველოს შესაბამისი უწყებები ერთმანეთთან კოორდინებულად განისაზღვროს ჯერ საფრთხის დონე, რა საფრთხეები ქრება ქვეყანას და შესაბამისად შემდეგში დაიდოს გეგმა, თუ როგორ შეიძლება ქვეყანა გამოკლავდეს თუ იმ პრობლემებს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ზურაბ ბატიაშვილი, რომდელიც ფონდის მკვლევარი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი და ჩვენ დღევანდელ გადაცემას ამავე თემით გამოგზავნოთ ამჯერად, თუმცა ამჯერად სხვა ასპექტებს მიმოვიხილავთ, კერძოდ კი კონფლიქტის სოციო-კულტურულ მდგენელს მიმოვიხილავთ. საინტერესოა, რას ეფუძნება ამერიკის შეერთებული შტატების და ირანის ისტორიული მტრობა, რამდენად რეალურია გენერლის სიკვდილის შემდეგ ირანში დაწყებული გლოვა და როგორია საზოგადოებრივი განწყობები ირანში. შოთა პაპავა, ფილოლოგი და საერთაშორისო ურთიერთობების ბაკალავრი, იქნება სულ რამდენიმე წუთში ჩვენი გადაცემა. მანამდე კი რაღაცნაირად შეგვიძლია პრინციპში გავიმეოროთ, ხო, ის მოვლენები, რაც მიმდინარეობდა ახლო აღმოსავლეთში. ჩვენ ნახეთ, რომ ირანი გადავიდა აგრესიულ ქმედებად და გავრცელდა ექსპერტული მოსაზრებები ექსპერტულ წრეებში, რომ ეს იყო ირანის მცდელობა ძალაეჩვენებინა, თორე სინამდვილეში ძალიან ფრთხილად იყო, რომ რომელიმე ამერიკული სამხედრო არ დაღუპულიყო და საბედნიეროდ არც არავინ დაღუპულა პრინციპში. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ველით, რომ დღეს თბილისის დროით 11 საათზე დონალდ ტრამპის პრესკონფერენციას ვიხილავთ, სადაც გავიგებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი ფოტოსაც ხედავთ ჩვენ, ვახსენეთ, რომ აი ის გლობის კადრები, სადაც ვთქვათ ამ სამოქალაქო პანაშვილს გასვენების საკითხს 50-მდე ადამიანი ემსხვერპლა. ესეთის ციფრი ზუსტი ჯერჯერობით. და როგორც ირანული მედია წერს, გენერლის მარტვილობის თანამოზიარენი გახდნენ, ისინი ზგმირებად გადაიქცნენ ამ მოვლენების პარალელურად. შოთა პაპავა გვერდება პირდაპირ ეთერში, საერთაშორისო ურთიერთობების ბაკალავრ, ფილოლოგი. ბატონო შოთა, საღამო მშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გესმით ჩვენ? საღამო მშვიდობით, მოგესალმებით. პირველ რიგში ჩვენ გვინდა საუბარი დავიწყოთ ირანის შიდა საზოგადოებრივი მდგომარეობაზე. ჩვენ დღეს განვიხილავდით, რომ ირანში არის რაღაც სახალხო პროტესტის მუხტი. ჩვენ ხედავთ, რომ ირანი სანქციების პარალელურად საკმაოდ რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაშია და ეს მოცემულობა, რომელიც ახლა ის აღმოჩნდა საერთაშორისო არენაზე,
ირანის რეჟიმისთვის ხელის შემშლელი ფაქტორია თუ პირიქით ამ რეჟიმის გამყარებას გამოიწვევს რაღაცა საგარეო მტრის ხატის ირგვლივ? მე მგონი რომ უფრო სავარაუდო მეორე სცენარია იმ ორიდან, რომელიც თქვენ დახატეთ ახლა. პრინციპში ამერიკის პერსპექტივიდანაც იგივე ლოგიკით ოპერირებდით, ხო, რომ რეალურად შიდა პოლიტიკური მიზნებისკენ მიმართული აქცია იყო ეს ყველაფერი, ხო? და ირანმა შესაბამისად უპასუხოდ ვერ დატოვა ეს ისევ შიდა პოლიტიკური მოსაზრებიდან გამომდინარე, ხომ? თუ ძალიან დიდი სიხშირე იქნებოდა, რომ უპასუხოდ დაეტოვებინათ ეს და რაღაცნაირ თამაში ჩავებით, სადაც ორივე ქვეყანას შიდა პოლიტიკური უფრო აწუხებს, ვიდრე გააკეთებს. დეპატაშო საინტერესო ასევე ისიც, რომ აი თქვით, ხო, ხა კადრშიც ჩანს სოლეიმანის ფიგურა, სოლეიმანი თავად, და საინტერესოა სოლეიმანის ფიგურა როგორი იყო ირანელებისთვის. Ну, ჩვენ ისიც გავიგეთ, რომ არაერთი ადამიანი, ათობით ადამიანი დაიღუპა, სწორედ მის დასაფლავებაზე. მის დასაფლავებაზე შეიძლება იყოს. რომელიც გადაიდო, იმიტომ რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა. დიახ, და საინტერესოა თქვენ როგორ ფიქრობთ, იქაური ხალხი ვინც იყო გამოსული აი ამ დაგზავნის ცერემონიაზე? რა დამოკიდებულება აქვს თვითონ ირანში მიმდინარე მოვლენების მიმართ, თქვათ, ერთგვარი პატივისცემა მათი, თქვათ, ლიდერის, ეს იყო რეჟიმის მიმართ პატივისცემა, თუ ეს იყო ჩვეულებრივი და მარტივად, რომ თქვათ, სახელმწიფო რაღაც ადმინისტრაციული რესურსი მობილიზება გაუკეთა და მოკლედ ამდენი ადამიანი გამოიყვანა ქუჩაში, რომ რაღაც ერთსულონება დაინახა არა მარტო შიდა ამბებში, არამედ მთელ სოფლიოს, რომ სწორედ მათთვის ეს ძალიან დიდი დანაკარგი იყო. ხოლმე სოლეიმანის ფიგურას მე ვერანაირად ვერ დავიცავ და არავის დასაცავი არ არის ის, თუმცა ცხადია, რომ აქ ეს არითმა როგორც თავდასხმა ქვეყანაზე და შესაბამისად სათანადო რაღაცა ერთობაც შეიძლება არსებობდეს ფიგურის გარშემო, მაგრამ იდან შივე, მაგრამ დაფიოდ უნდა ითქვას, ვინ იყო სოლეიმანი, ხო? ანუ სოლეიმანი იყო ჩვეულებრივი პატარა მონსტრი, არც ისე სხვა შორის, რომლის ასე ვთქვათ ხელებზე ბევრი სისხლი იყო, ფაქტობრივად გენოციდის ავტორი იყო სირიაში და სირიელი ხალხის, ალეპო დაეცა ალეპოს დაცემის დროს უამრავი საშინელება მას ჩადენილი და სწორედ ამ მორალური უპირატესობის ფორალური უპირატესობის პერსპექტივიდან ასევე ლაპარაკობს ამერიკა მისი მკვლელობის შესახებ, ხო, რომ რა გინდათ კონსტრუქტი მოუკარგოთ, ხო? მაგრამ მე აქაც გაუსწრებდი იმას, ეს არასწორი აქცენტია, როდესაც ერთი მონსტრი მეორეს კლავს და ვიღაცე ხარია ან არ უხარია, იმიტომ რომ ორ მონსტრს შორის ერთს ირჩევს, ან მეახურის მო პრეზიდენტ ტრამპს და იმ ყურას გენოციდის ყურას, რომელიც აქტიურად ნორმალიზებულია ეს ამ რეგიონში, ხო? როკლის ნორმალიზაციაში, ეს პრედიმ გენოციდის კულტურის ნორმალიზაციაში, რომელშიც მონაწილეობდა სპრემანი, არამარტო მისი ტუტია, ხო? ეს დიდი შექმნილი რაღაცა და ამერიკო საგარეო პოლიტიკასაც თამაში აქვს წუთილი და თვალმოვა სხვა სპრემა. სოლეიმანის მორალური კუთხით, პროცენტ ფელობის მორალური კუთხით გამართლება არაადეკვატური მქონია, იმიტომ რომ თუ მოყალზე აპელირებ, ხო, პროცენტ ფელობის და შეიძლება მორალს აპელირება სოლეიმანის ფელობისას, იმიტომ რომ ან პარტიის დივიდი, ხო, უბრალოდ მაშინ მე რჩება ძალიან დიდი პრუპირი, ასე ვთქვათ, პოზიციაში ვარდები შენ, იმიტომ რომ სოლეიმანის ფელობა აღარ წვიტავს იმ ისე ვიმეორებ, ხო, გენოციდის კულტურას, რომელიც დამკვიდრდა ამ რეგიონში. და შესაბამისად ამერიკული მიზეზები აქვს დასაკითხი ჩემი აზრით. შოთა, თქვენ ახსენებთ, რომ
შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე რთული ალბათ რაც ტერორისტთან წინააღმდეგ ბრძოლაში, ზოგადად მონსტრთან წინააღმდეგ ბრძოლაში არის თავად არ დაიმსგავსო მე ამ მონსტრს, მაგრამ პრინციპში ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები იზოლაციონიზმის პოლიტიკას ირჩევს, ჩვენ მოუწოდებთ ხოლმე, რომ აი არ გინდა ნუდგახარ განზე, პირიქით მეტად აქტიური იყავი. ეხლა როდესაც ხედავთ, რომ წინასაარჩევნო პერიოდია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამერიკის პრეზიდენტებს წინასაარჩევნო პერიოდში არ ახასიათებთ ხოლმე მსგავსი ხისტი გაწყვეტილებების მიღება, პირიქით ისინი ცდილობენ ხოლმე, რომ მაქსიმალურად გადაერთონ შიდა პოლიტიკაზე. აი თქვენი აზრით ამ პირობებში რატომ გახდა მაინც აუცილებელი დონალდ ტრამპის მხრიდან მსგავსი გაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ყველობა გენერლის მეოთხე კაცის ყველობა მეორე სახელმწიფოში არ არის პატარა და მარტივი გაწყვეტილება. Да, тоже тоже вот моитхов да пасхо. А да сфатешорис пасхуц Иранის ძალიან ესეთი ზომიერი იყო, მეტყობა არავინ არ დაშავდა ეს შემთხვევითი არისო, მე ყოველ შემთხვევაში ამაში დარწმუნებული ვარ. კონსპირაციულ თეორიაში არ არის საჭირო რომ გადავარდეთ, მე მგონი რომ თქვათ იმისთვის, თქვათ ის ძალიან გაფიოთ, რომ დღეს დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია არის ჩიხში. ის არის სრულ პოლიტიკურ კრიზისში, მიმდინარეობს მისი იმპიჩმენტი, ხო? 2020 წლის არჩევნების პერსპექტივაც მაინც და მაინც კარგად არ ისახება სამომავლოდ, თუმცა არ გამოგვიცხავ იმას, რომ შეიძლება მოიგოს 2020-ები მაინც, მაგრამ რაღაცის გაკეთება იყო საჭირო, ხო? და ძალიან პრიმიტიული აზროვნების მიხედვით მარტივია ვთქვათ მიაყოლო თვალი იმას, რომ აი ომი არის ის, რასაც ამერიკულ პუბლიკასაც, ამერიკულ გამომრჩეველსაც გააერთიანებს რაღაც საერთო იდეის გარშემო და გადაიყვანს ყურადღება. შოთა თქვენ იცით ხოლმე, როდესაც ტრამპი როდესაც მოდიოდა და მის დაპირებები ასევე იყო ისიც, რომ ამერიკელი ჯარისკაცები არ დაღუპულიყო, არ იქნებოდა ომი და კონცენტრირებული როგორც აი მახაზმა. იმათ შორის ობამა აკრიტიკებდა, რომ საარჩევნო წელს აპირებს ომის დაწყებას ირანთანო. კი, ირანთანო ის თავადაც თქვა და ასევე ისიც თქვა, რომ კონცენტრირებული იქნებოდა, რომ ამერიკა რომ ისე დიდებული გამხდარი იყო და მოკლედ იზოლაცია რაც ახსენა მალხაზმა, ეს იყო მის ძირითადი საკითხი. თუმცა ის დაპირებები, რომლისთვისაც აირჩიეს, შეიძლება ითქვას, რომ სადაც ბერმან დობა გამოუცხა და ახლა საერთოდ სხვა საქციელი დავინახეთ. სიტყვებით სხვა ამბობს, ან ხშირ შემთხვევაში საერთოდ გაურკვეველია, ან ძალიან თამამია, ან ძალიან შეკავებული, საერთოდ არაფერს არ ამბობს. აი, რაზე შეიძლება მიუთითებდეს, რა სტრატეგიით მოქმედებს დონალდ ტრამპი. Ну, არაპროგნოზირებადი პოლიტიკოსი რომ არის ეს ახლა ბუნებრივია, თუმცა რა შეიძლება დავინახოთ მის ნაბიჯებში? ანუ ჩემთვის საინტერესო იყო მისი უკან, თუმცა ეს კიდე ერთხელ ამბობ, რომ მისი ტვიტების ანალიზი მიფეთქებს ხოლმე ტვინს, მაგრამ მისი უკანასკნელი ტვიტი საინტერესო იყო, რადგან არც ისეთი აგრესიული პოზიცია დაიჭირა, ხო? აი ხო მოველოდით, ხო არის მოლოდინი ხოლმე რაღაცა ტრამპისგან, რომ ყოველთვის აგრესიული და ესეთი, ხო, ბრაგადოშიო, ესეთი მოტრაბახე პოზიციას დაიჭერს ხოლმე და მისი უკანასკნელი ტვიტი იყო, რომ ყველაფერი კარგად არის, ნუ ღელავთ, ანუ რაღაცა დონეზე დეესკალაციის კენწა იყვანა თითქოს საქმე, იმიტომ რომ მე მგონი რაღაცა დონეზე გააზრებულია მის გარშემო ის იდეა, რომ იქნებ რეალური ომი არავის არ უნდა აქ და მართლა მესამე მსოფლიო ომზე ღელავთ უკვე ხალხი. და უბრალოდ ძალის ჩვენება რომ საკმარისი ყოფილიყო. მაგრამ ერთი რამე მინდა უცებ და ამათ ყურადღების გადაყვანაზე რა. საერთოდ ეს ამერიკულ პოლიტიკაში ძალიან თქვენ ობამა ახსენეთ, ხო? რომ ობამას აკრიტიკებდა. ოკეი. ხო, აკრიტიკებდა ტრამპი, ახში სანამ თვითონ გახდებოდა პრეზიდენტი და ამბობდა რომ აი ომს დაიწყებს, იმიტომ რომ ყურადღება გადაიყვანოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ ვითარებაში ძალიან მინდო დღეს თქვენ გადაცემაში ხსენება და აფგანისტანის ხაღალდების, ხო, ალბათ ქართულად ასე იტყვის, ხო? Afghanistan papers, რომელიც არავის აღარ აქვს. ხო, აი რამოდენიმე თვის წინ აა ვაშინგტონის პოსტმა
გაზეთმა, ხო, ერთ-ერთმა წამყვანმა გაზეთმა ამერიკაში გამოაქვეყნა ესეთი გამრღვევი მასალა, აქამდე დალუქული მასალების ხაბალდების, რომელიც ამტკიცებს იმას, ადასტურებს უფრო სწორედ იმას, რომ 17 წელია ავღანისტანის ომში და ავღანისტანის ომი არის ყველაზე გრძელი კონფლიქტი, რომელშიც ამერიკა ოდესმე ყოფილა, შეუჩერებელი კონფლიქტი, ყველაზე გრძელი ამერიკული ომია. ფაქტობრივად ყველაფერი, რასაც ამერიკული ძალაუფლება გვეუბნებოდა ჩვენ ავღანისტანის ომზე, არის და იყო ტყუილი. და აი ამ 17 წლიან ტყუილში, სადაც გვეუბნებოდა რა ეს ხდება ავღანისტანში, ამდროს არ ხდება ეს, ხო? ყველაფერი კარგად არის, საჭიროა რომ დაურჩეთ, წარმატებებია, ამდროს წარმატებები არ არის საჭირო დაურჩეთ და აბსოლუტური კატასტროფა ხდება, რომ შეხედოთ აი ამ რეპორტაჟს Washington Post-ის ნახავთ, რამდენი ტყუილია, რა თქმა უნდა, 17 წლის განმავლობაში ამ ომის შესახებ. და ამის ნაწილი იყო ობამა, აქამდე ბიუდიოტი, ხო? ანუ ეს არ არის მხოლოდ ტრამპის პრობლემა თუ დანაშაული. მაჩვენებელი, ხო, ეს არის ძალაუფლებაში მყოფი ადამიანების მაჩვენებელი, რომელიც ომს ხშირად იყენებენ თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. აი ეს არის და ეს მეტი არც არაფერი, ხო? ომი არა, როგორც თავის თავადი რაღაცა, რომელიც აუცილებელი რაღაც მორალურ ნიადაგზე, ხო, როდის ვიცით ასეთ ომი უკანასკნელი, ალბათ მეორე მსოფლიო, ხო? მეორე მსოფლიო ომი, რომელიც მორალურ ნიადაგზე საჭიროა თავის თავად როგორც ასეთი. ხო? იმიტომ რომ ებძვი აბსოლუტურ ბოლოტებას და მაგის მერე ესეთ მაგაზის მოყვანა ფაქტობრივად შეუძლებელია და დღესაც იგივე რაღაცა შევარ. რისთვის არის საჭირო ომი ირანთან? აი ვინმე მემარჯვენე დამიჯდეს და ამიხსნას რა მიზეზებისთვის არის საჭირო ომი ირანთან? იმ შემთხვევაში, როდესაც მე მაგაზს მივიღებ იმას, რომ ერაყთან ომი თქვა პრაგმატული მიზეზების გამო იყო, იმიტომ რომ უნდოდა თქვა ნავთო, ხო? და ნავთობის პროდუქციაზე დაუფლება. აუ მივიდეთ ამ პრაგმატულ ახსნა კვატერაყის კომისია. არ ვიცი რამდენად ჩემს კომპეტენციაშია ეხლა გიპასუხოთ ამ კითხვაზე, მაგრამ ანუ ამბავი არის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ძირითადად ორი სახის ომს აწარმოებს, ხო? ერთი, როდესაც ის არის თავდაცვით მდგომარეობაში და მეორე, როდესაც ის არის მსოფლიო პოლიციელი და როგორც მსოფლიო პოლიციელი ისე მოქმედებს საერთაშორისო არენაზე, ხო? ბატონო, და ეს ხარდება როგორც თითქოს თავდაცვის ომი, ხო, რომ ირანი წარმოადგენს და 80-იანებიდან ფაქტობრივად ეს იდეა ჩარჩენილია როგორც მანია, ანუ ირანი რო გამორჩათ, იმიტომ რომ დანარჩენებს გადაუვარეს, მაგრამ ირანი ხო გამორჩათ დიკ ჩეინის და ვულფოვიცებს და დანარჩენ მემარჯვენე. უფროსი ბუში არ დაგავიწყვეთ ბატონო. უფროსი ბუში, ხო? და ეს აქ ჩარჩენილი დღემდე, მაგრამ რეალურად გამართლება არა, რატო არის საჭირო ეს ომი? და მე ძალიან მიხარია, რომ გამოკითხვათა უმრავლესობა აჩვენებს, რომ ამერიკის ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდათა დიდი უმრავლესობა აბსოლუტურად არ ემყრობა ომს ირანს. კიდე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, პრინციპში სანამ საუბარს შევაჯამებდეთ, თქვენს წინა ან თქვენამდე სტუმრად ყავდა ბატონი ზურა და მასთანაც ეს კითხვა დავსვით. საქართველოსთან როგორ ჩანს ეს? ყველა თქვენ ახსენეთ, რომ ზურასთანაც ვისაუბრეთ, რომ საკმაოდ ისე აღვიქვით სენსიტიურად ქართულმა საზოგადოებამ, არ ვიცი შეიძლება ჩემი რაღაცა Facebook სამეგობროა ასეთი, მაგრამ საკმაოდ სენსიტიურად აღიქვა ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე მოვლენები. რამდენად არის ეს მართლა ხალხს რამდენად ეშინია იმის რაც ხდება ახლო აღმოსავლეთში და მართლა ეშინია თუ არა ხალხს მესამე მსოფლიო ომის ამ მოვლენებს, რომ შეიძლება მოხდეს და აგვიფეთქვეს? და პოლიტიკური პარტიების დამოკიდებულება და ჯგუფები როგორ ხედავენ და აღიქვამენ ამ მოვლენებს? პოლიტიკური პარტიები არის სამთავრობო სექტორი და სხვა წარმოადგენლები, დიახ. ხო, ამას ანუ ქართული საზოგადოების ესე ნაწილაკებად ვერ დავყოფ, თქვათ, რომელიმე ქართული ჯგუფი როგორ რეაგირებს. და ძირითადი აზრი რა არის? აი რა მოსილებს? ძირითადად მე რა ვნახე, ჩემთვის შემძარავი იყო მაგალითად ის ფობიები და ქსენოფობია და ირანოფობია და ვაშაომი, რომელიც ქართულმა
მოდი პირობითად მემარჯვენეები დავარქვათ, თუმცა უკანსიგო ადამიანები მგონიან ისინი ზოგადად, რომლებმაც გაიხარეს ეს ამბავი. აი ეს მე ყველაზე ძალიან საქართველოს საერთოდ ამ ეს აზრი რო არის. ბატონიშვილთა სულეიმანის ყველაზე გულის დაწყვეტას ნუ მოგთხოვთ ახლა და სხვა ყველაფერს გაგიგებთ. ყველა არგუმენტში წამოყვებით, მაგრამ მანდ გულის დაწყვეტა. არა, შეგეშალოთ. მე მაგას აფსოლუტურად სულეიმანის ყველაფერში მე საერთოდ არ ვიცი, მაგრამ გული არანაირად და არავის არ დავაყვედრი იმას, რომ რატო წდება სულეიმანის ყველაფერში გული. აბსოლუტურად ადამიანი იყო მკვლელი და მოკვდა და ანუ ვინმეს რომ ეს გაუხარდეს აბსოლუტურად ჩემთვის პრობლემა არა, ჩემთვის გასაკვირი ის არის, რომ მოსალოდნელი ომი ირანთან ამერიკის უხარია საქართველოში. მე მაგალითად ესეთი აზრი არაერთი ადამიანისგან მინახავს, ნუ Facebook-ში ვიწეში სიმაზე რო თქვა, ხო? აა, იმიტომ რომ ლაივში ძირითადად არ ვეუჭერტებია ასეთ ფაქტს, მაგრამ Facebook-ში წერში მინახავს გავრცელებული აზრი, რომ აბა დავა ო, აბა წავედ ამერიკა ირანზე და როგორ გვიხარია რომ ირანზე მივდივართ, იმიტომ რომ ირანს ხო საერთოდ უნდა გადაუვარო. შაჰაბასის ჯავრი უნდა ვიყაროთ. კი, და ქართველი სამით გულს მოეთხესაც შემზარავი და საშინელი აზრია. ამასთანაც რა დღეს დილით ისიც ნახე ინტერნეტში ვჩეში რომ ვიღაცა ღელავდა საქართველოში არ დაიწყო ნაცი ჩამოსვლა. ო იქ თუ ამბავი დატრიალდა და რამდენი ბინები აქვს ნახეთ საქართველოში და ეხლა გადმოულენ აქ საცხოვრებლად. ხო, ნუ კი, ჩვენ გვარს არ დავასახელებ, მინისტრიც ყავდა ერთი ირანოფობი, არ ვახსენებ ახლა რომელი იყო. ისედაც მიხვდება ჩვენი მაყურებელი. საეთერად რო გვიმთავრდება სამ. მადლობა უნდა გითხრათ თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი პასუხებისთვის და ასევე ჩვენს მაყურებელს და თქვენ შეგახსენებთ რომ 20 საათზე ჩვენი მთავარის 20 საათიანი მთავარი საინფორმაციო პირდაპირ ეთერში გექნებათ საშუალება რომ ტრაპის გამოსვლა ვიხილოთ. თქვენ მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებას გისურვებთ. ჩოთა პაპავა საერთაშორისო ურთიერთობის ბაკალავრი ფილოლოგი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ირანს შორის ბოლო დროინდელ მოვლენებზე და ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. ბოლო ჰეშტეგზე კიდევ ერთხელ ახსენეთ რომ ტრამპის პირდაპირ ეთერი გექნება 8 საათზე და გადავიდეთ ბოლო ჰეშტეგზე სოციალურ ქსელში დაიწყო ახალი კამპანია ერთად აღვშენოთ კერა კამპანიის მიზანი მიუსაფარი ცხოველებისთვის სახლების აშენებაა და ეს კამპანია არის სრულიად მოხალისეობრივი მასში ჩართულმა ადამიანებმა უკვე რამდენიმე სპეციალური ქოხი აუშენეს ქუჩის ძაღლებს ნათია ქარჩილაძე ჩვენი ჟურნალისტი ეწვია მოხალისეებს და მისი ვიდეოდან მეტ ინფორმაციას გავიგებთ თუ სურვილი გაგიჩნდებათ პრინციპში ჩვენგან შეიტყობთ როგორ გახდეთ ამ კამპანიის მოხალისე, ნახეთ ეს ვიდეო, ჩვენ დავტოვებთ ამ ვიდეოს, ხო? დიახ, უნებრივია და ასევე ჩვენს Facebook გვერდზეც შეგეძლებათ, რომ იხილოთ ეს ვიდეო და ბევრი საინტერესო სიახლე, ასევე მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები გაცემაში გაჟღებულ ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე იმის შესახებ, რაც თქვენ გაინტერესებთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. ჩვენ აი ამ ვიდეოს გიტოვებთ მოკლედ ჰეშტეგი იზრუნე, გემშვიდობებით, ხვალამდე ზუსტად 19 საათზე შეხვდებით ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ. დღესდღეობით მიმოსაფერ ცხოველებზე რაღაც ისეთ დამოკიდებულება გვაქვს, თითქოს არაფრად მივიჩნევთ, გვაქვს სტერილიზაციის პრობლემა ბათუმში და არა მარტო ბათუმში, ალბათ ეხა სრულიად საქართველოშიც. მინახავს უბირკო ცხოველი, რომელიც დადის და შეიძლება რომ შეიძლება რომ უკვე გამრავლდა ბევრი და არის ის ლოკაციები, სადაც გვაქვს იმის საშუალება, რომ აქ შევასახლოთ ისეთი ძაღლი, რომელიც არის ნამკურნალები, ვცდილობთ ლოკაცია იყოს მაქსიმალურად ისეთი დაცული, რომ პიროვნება უვლიდეს ამას, იმიტომ რომ აი აქ წყალი მინდა რომ ჩაასხანს, აკვები მინდა რომ მოათავსონ და არქიდან გამინდა რომ არ მინდა რომ იყოს სადღაც მიკარგულში და მინდა რომ იყოს ლოკაცია ქალაქში. ჩემი Facebook გვერდი არის ერთად აღვშენოთ კერა, მინდა რომ შემომიერთეთ ჩვენს Facebook გვერდზე, იმიტომ რომ რეალურად აქ დაიდება ყველა ლოკაცია, რაც ბათუმში მაქვს დაგეგმილი. ეს დაიწყა ჩემი ინიციატივით, მე დაიწყა ჩემი ფინანსებით, სადაც მეხმარებოდა მხოლოდ და მხოლოდ ის ერთი კონკრეტული ადამიანი, რომელიც ჩემს გვერდთან მთელი ჩემი ცხოვრება, ჩემი მეუღლე, მაგრამ იმდენად ბევრი გამოხმაურება და დიდი რაოდენობა მასის მეხმიანება, რომ ეს უკვე მარტო აღარ ვარ და აქედან გამომდინარე ლოკაციების გაზრდა არ გამიჭირდება და მაქსიმალურად ვცდილობ რომ ხალხს მიუმართო რომ ლოკაციები მომეწოდონ, ისეთი ლოკაციები მომეწოდონ სადაც უსაფრთხო იქნება, სადაც იქნება სათვალთვალო კამერა, არანაირ პრობლემას არ უწყდები, თუ იმ შემთხვევაში თუ არავინ პრობლემას
არ შეუქმნის აი ამ კონკრეტულ ზაღლის საცხოვრებელს და არ დაგვირეკავს ან მერიას არ მიმართავს რომ აქედან მოაშორეთ და ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია რომ სამომავლოდ გავითვალისწინოთ და დაფუძნდეს ალბათ. მეხმიანება ძალიან ბევრი ადამიანი, ემიგრანტი, ბევრი ადამიანი სხვადასხვა ქალაქებიდან და მინდა მიმართო ყველა ბათუმს, რომ ძალიან ხო თქვენ ჩაერთოთ, იმიტომ რომ რეალურად ეხა მეხმარება ძალიან არ ფინანსურ დახმარებას არ გულისხმობ, ფინანსურ დახმარებას არა. ხოლო და ხოლო აი მაგალითად საიტის მართვაში მეხმარება თბილისიდან ორი ადამიანი, რომელიც ეხა აქაც არიან ბათუმიდან ჩემი რამოდენიმე მეგობარი, რომელიც ამაში მეხმარება, მაგრამ მინდა რომ მაქსიმალურად ეხა თბილისიდან რო პიროვნება შემეხმიანა, მინდა რომ ბათუმიდანაც შემეხმიაროს, მინდა რომ ერთი კონკრეტული ადგილი იყოს, სადაც აი ამ ჯიხურებს წავიღებ და დავდგამ, სადაც გვექნება პატარა რაღაც ვეტერინარული კლინიკა, სადაც იქნება შემოღობილი, სადაც იქნება ტურისტული ერთეული, მოვა ტურისტიც და ნახავს, რომ ყველა მიუსაფარი ძაღლი არა მარტო ბათუმის, არამედ მაქვს რეგიონის, მთელი აჭარაზე გათვლილი, იქნება იქ იმ კონკრეტულ ტერიტორიაზე, ეს არ იქნება რაღაც რაღაც ისეთი მარაზმი ადგილი, იქნება ძალიან ფერადი, ლამაზი და გასთავისი კინოლოგებით, იმიტომ რომ რეალურად არ მქონია გათვლა ეხა რასთან დაკავშირებით, არ მქონია გათვლა ის, რომ ეს კონკრეტული ზაღლისთვის ყოფილიყო, ერთი კონკრეტული ზაღლისთვის მინდოდა რომ ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ იმ კონკრეტული მიუსაფარი ცხოველებისთვის, რომლებსაც ჭირდებათ, ესაჭიროებათ ამ წუთას ლეკვები და ასე შემდეგ. აი აქ არის გვერდით საკვების და წყლის ადგილი, სადაც მინდა რომ მაქსიმალურად ხშირად მოუწოდო ადამიანებს, რომ ვინც დადის და უვლის აი ამ ცხოველებს, აქ მოვათავსონ საკვები, იმიტომ რომ მაქსიმალურად მიეჩვიოს ცხოველი, რომ ეს მისი საყდარელია და მისი კერა. ვთქვილო, რომ მაქსიმალურად ჩემი მეგობრები ჩავრთო უცხოელები და ასე შემდეგ. ეს ხელოვანი ბიჭია და თვითონ დამიკეთა აქედან გამომდინარე ფინანსები, გამომდინარე იქიდან, რომ რაღაც რაღაცები ფინანსებს მოითხოვს ეხა. ვცდილობ, რომ მაქსიმალურად დავზოგო ფინანსები და ჩავრთო ის ადამიანები, რომლებიც ვიცი, რომ კონკრეტულ სიტუაციაში და კონკრეტულ რაღაც საქმიანობაში დამეხმარება. მოდენიმე ადამიანი, უკვე 10-მდე ადამიანი, რომელიც გამომეხმაურა, რომელმაც წვლილი მიუძღვის, რომელსაც წვლილი მიუძღვის აი ამ სახლების, აი ეს კონკრეტული სახლი მაგალითად დააფინანსა ერთმა კონკრეტულმა ადამიანმა, გენო კონცელიძემ. დიდი მადლობა გენო კონცელიძეს აი ამ სახლის ადმინისტრისთვის. აქედან გამომდინარე მინდა რომ ყველას მოუწოდო მაქსიმალურად თუ რამე რიცთა შეგვიძლია წვლილი შევიტანოთ აი ამ ლამაზი სახლების ჩადგმაში.